Justiției sumaglesi sabcio sa samartos sistemis discreditatie smorigim stelo bisesahab saubrups politicul speculatie sababe amgeret sabcio svacantur poziție bzegamut schadebuli concursi cartarasat canonii toalisnem smariam cartulișul siușete. Sa samartos mizan mimartuli ma discreditirebele campanie ucățelebia mimdinare obses ragața carcoului subiecte bisholșii sarpian tematic. Sa samartlo dumil sarhoevs da politikuri ierishebis mogeriebis rejimze gadadis kveqnis umaghles sa samartlo instantsiashi akhal mosamartleebs konkursis gamotskhadebidan ramdenime tsutshi opozitsian protsesi martulad gamoatskhada vidre uzenaesi sa samartlo sam mosamartles ezebs mosamartleobis msurvelebi ki jen mkhlod elektronulad registrirdebian mesame sektori da opozitsis natsili amtkitsebs rom khelisufleba sakutari kandidatebis dachkarebuli tsesi დანიშნვას ცდილობს სასამართლო ხელისუფლება თავდასხმას ბრალდებით პასუხობს. Გონივრული რაციონალური მიდგომაა, რომ ვადა ისე გათვალოს, მით უმეტეს როცა კანონი ამის შესაძლებლობას გაძლევს, რომ ვადა ისე გათვალოს, რომ მე ფორს მაჟორში არ მოგიწიოს რაღაც საკითხების გადაწყვეტა, ხომ? Ანუ აი კიდე ბრალდება რო არის, რომ ოცნები ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საბჭო ჩქარობს. Ივლისის შუარიცხვებში გამოგვეცხადებინა იმ ორ ვაკანსიაზე შესარჩევი პროცედურა ივლისის შუარიცხვებში არ იქნებოდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში. Ანუ ოქტომბრის ბოლომდე ხელისუფლების ქართული ოცნება არ იქნებოდა. Ანუ აი ვერ გავიგე ლოგიკას ვერ მივხვდი. Ეს მიუთითებს რომ არანაირ რაციონალურ თქვათ მოსაზრებას მათი პოზიცია არ ეფუძნება ისევ და ისევ ეს არის წილისწამებლური კამპანია. Uzenaes sasamartloshi mosamartlebis sherchevis protsesi Georgi Vashadzen politikur sanakhobad dghesats aktsia Kakharias partia sasamartlo reformebs itkhovs. Ეს კონკურსი, რომელიც გამოაცხადეს, წინააღმდეგობაში არის იმ 9 წინაპირობასთან, რომელმაც ევროკავშირი უნდა მოიტანოს საქართველოში. Ოცნება თავად ამბობს, რომ მის პირობებში რაიმე რეფორმას არ უნდა ველოდეთ და მის პირობებში ქვეყანა ესე ვთქვათ, ნაბიჯს ევროინტეგრაციის, რეალურ ნაბიჯს ევროინტეგრაციის გზაზე აღარ გადადგამს. მართველი გუნდი ყველას ერთად ახსენებს, რომ რეფორმების გატარების პროცესში ოპოზიცია მონაწილეობაზე უარი თქვა. დღეს კი ამავე ოპოზიციის მხრიდან გაურკვეველი შინარსის რეფორმების მოთხოვნა სპეკულაცია. Თუ ხდება კონკრეტული ადგილი ვაკანტური, ან უახლოეს პერიოდში შეიძლება გახდეს ვაკანტური, კანონმდებლობა ითვალისწინებს პროცედურას და ვადებს. Რა შემთხვევაშიც უნდა გამოცხადდეს კონკურსი. Ეს არ არის ვინმეს ნებაზე დამოკიდებული. Ეს არ არის ერთდღიანი პროცესი, როგორც ეს ხდებოდა ხოლმე. Როდესაც მარგველაშვილის დროს მანამდე პრეზიდენტები ასახელებდნენ, გაუმჭვირვალეთ, ჩვენ ეს წესი შევცვალეთ. მრავალეტაპიანი, ხანგრძლივი, გამჭვირვალე პროცესით. Am procesat în gocul საქმე. Verset șeful de raze, verset samușau, formaci, vermuvis minit, razgulismul, se reforma, ai rare formaze, raz, mitiu reformaze sau obrobe, vertisul lui Izahiar, turme, procese bițele, dar ar arăți dani și nu liu, șem de Izahiar, atom unde dam și moglet, mati, ez, rahobi, aris, absolut rodnu. Vidre samartalze politica și mșelobeni, juriste, vi uzene, sa samartlo și epecturi, marce, julebistuis, musamartlebis, droulat, dani și nu sau ცილობლობას განმარტავენ. Მარცაჯულების სისტემის გრადობის მისი ხარისხის გამსაზღვრელი არის რა თქმა უნდა საქართველოს უზენაესი სასამართლო, როგორც დოქტრინალური საკასაციო სასამართლო, მისი ეფექტიანი ფუნქციონირება ძალიან მნიშვნელოვანია მთლიანად მარცაჯულობის სისტემის გამართულობისათვის. Uzenaesi sasamartlos mosamartlem Aleksandre Tsuladze mosamartlis mantiaze uari tkva da ganatlebis ministris muadgilis posti daikava. Oktomberši umaghlesi instantsiis or mosamartles upleba mosilebis vada ezureba. Jamši sami mosamartlis vakantur tanamdebobaze justitsiis umaghlesma sabjom kanonis mititebit konkursi dghes gamoatskhada.